ბიძინა ივანიშვილმა მის მიერვე დაფინანსებულ კონტრაქციაზე ღია დაღიარა, რომ რუსული კანონის მიღების მიზანი სინამდვილეში არა გამჭვირვალობა, არამედ მესამე სექტორის და კრიტიკული მედიის სრულადაგძალვა. ივანიშვილმა პუტინისა და ლუკაშენკოს სტილში არასამთავრობო ორგანიზაციები დასავლეთის აგენტებად გამოაცხადა. ენჯოების დაფინანსება, რომელსაც უცხოეთიდან ხშირად გამადლიან და დახმარებაში ვითვლიან, სინამდვილეში თითქმის მთლიანად აგენტურის გამაგრებას და ხელისუფლებაში მათ უკანასკნელდება. შესაბამისად, ამ თანხებს არავითარი საერთო არ აქვს დახმარებასთან და პირიქით ერთადერთ მიზნად საქართველოსთვის სახელმწიფო სუვერენიტეტის წარღვევას ისახავს. ოლიგარქის მთავარი მესიჯი იყო, რომ ძალაუფლების შესანარჩუნებლად ყველაფერზე წავა, მათ შორის საქართველოს საგარეო კურსის ცვლილებაზე. ივანიშვილმა დასავლეთი ღია დაადანაშაულა 2004 წელს ვარდების რევოლუციის მოწყობაში, 2008 წელს საქართველოში და 2022 წელს უკრაინაში ომის გაჩაღებაში. 2012 წლებში ჩვენ გამოვიარეთ უმძიმესი წლები, როდესაც ქვეყანას არა ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება, არამედ გარედან დანიშნული რევოლუციური კომიტეტი. უცხოური აგენტურა მართავდა. ყველა ასეთ გადაწყვეტილებას გლობალური ომის პარტია იღებს, რომელიც ნატოზეც და ევროკავშირზეც გადამწყვეტი გავლენით სარგებლობს და რომლისთვისაც საქართველოსაც და უკრაინასაც მხოლოდ საზარბაზნე ხორცის ფასი აქვს. მათ ჯერ 2008 წელს საქართველო დააპირისპირეს რუსეთთან, ხოლო 2014 და 2022 წლებში კიდე უფრო მძიმე მდგომარეობაში უკრაინა ჩააყენეს. ამ რუსების დიდი ნაწილი, რომელიც თავის ძროზე იყო ქართული ეროვნების მხარდამჭერი, როგორც ჩანს, საკუთარ თავთან ვერ ტყდებოდა, აი ამ მიდგაცულებას იმალებოდა, ესე შეგვიძლია ვთქვათ, რომელიც გუშინ მოუწიათ რომ ერიარებინათ იმასთან მიმართებაში, რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის ფლად ამ ქვეყნის პატრიოტი და ერთადერთი რაც აინტერესებს მას არის მისი ფინანსების უსაფრთხოება და საკუთარ ძალაუფლების შენარჩუნება. ორი ამოცანაა, რომელიც აი ესე გუშინ ნახლა დავინახეთ და ნუ ამაში მოკავშირედ იგი ცალსახად ხედავს ჩრდილოეთს ამ შემთხვევაში და რუსეთს გუშინ პირველად მოვისმინეთ ორი მნიშვნელოვანი აღიარება, რომელიც აქამდე არ თქვამს მას. და აი ესე პირდაპირ თქვა, ერთი ეს იყო, ანუ ამ აღიარებათაგან ერთი იყო ის, რომ საქართველოსში განხორციელებული ვარდების რევოლუცია ეს არისო რაღაც რაც ქართველი ხალხისთვის და საქართველოსთვის როგორც სახელმწიფოსთვის იყო პროგრესული მოვლენა. ანუ პირდაპირ განაცხადა მან, რომ ეს იყო ტრული ძალების ესე იგი გამარჯვება ქვეყანაში და ამაში პირდაპირ დაადანაშაულა ჩვენი დასავლელი პარტნიორები, და მეორე ის, რომ საქართველოს ჰქონდა ომი, რომელიც ინსპირირებული იყო არა რუსეთის ფედერაციის, არამედ დასავლეთის მიერ. მან პირდაპირ თქვა, რომ 2008 წელს რასაც გლობალურმა ომის პარტიამ, როგორც თვითონ ამბობს ხოლმე, გამოიწვია ის, რომ საქართველოს ჰქონდა ომი რუსეთის ფედერაციასთან. ანუ მან ორი რამ დაასწია, თქვა, ერთი ის, რომ იგი მტრად აღიქვამს და რევოლუციის მომწყებ ძალად აღიქვამს დასავლეთს და ერთადერთი ისი საფრთხეც მას აქვს ახლა არის სწორედ ეს, და მეორე ის, რომ იგი რუსეთთან ურთიერთობის დაძაბვასა და გაფუჭებაში მთავარ ბრალდებულად მოკლედ წარმოგვიდგენს სწორედ დასავლეთს და არა რუსეთის ქმედებებს. ანუ ბიძინა ივანიშვილი ამ წუთას აჩვენებს ყველას, რომ მას აქვს ერთადერთი წასასვლელი გზა და ეს გზა არის რუსეთისკენ მიმავალი გზა, ბელორუსიზაციის გზას უეწახები ამ გზას. და ხო, და ნუ თუკი ამ გზაზე ესე პირდაპირ არ გაუშვებენ, მაშინ უნდა მიიღონ მისი თამაშის წესები და თამაშის პირობები. ამას თუ ეძახით ვაჭრობას, კი, იგი ვაჭრობს. უბრალოდ ეს არ არის ვაჭრობა უკეთესი ქვეყნისთვის, ეს არის ვაჭრობა პირადი ძალაუფლების უსაფრთხოებისთვის. რა ეგ არის და ეს? ივანიშვილმა კონტრაქციის გამართვის გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც რუსული კანონის წინააღმდეგ ხელმეორედ მძლავრი საპროტესტო ტალღა აგორდა. ოლიგარქმა რამდენჯერმე სცადა პროტესტი პოლიციის ძალადობით ჩაეხშო, თუმცა ნიღბიანი პოლიციელების მიერ მომიტინგეებზე თავდასხმა მომდენო დღეებში თბილისში საპროტესტოდ უფრო მეტი ათეულ ათასობით ადამიანი გამოიყვანა. დღეს ჩემი აქ მოსვლის მიზეზი არის ჩემი და ჩემი ოჯახის პოზიციის დაფიქსირება, რომ არა რუსეთს და ჩვენი გზაა და მომავალი არის ევროპაში. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ევროპული სამართალი და ევროპული წესრიგი, სადაც სისტემა ემსახურება ხალხს და არა პირიქით. სისტემა არ იმსახურებს ხალხს. რუსული კანონის პროტესტის საპირისპირო ქართულმა ოცნებამ თბილისში სამარშრუტო ტაქსებით და ავტობუსებით პარტაქტივი და საჯარო მოხელეები მთელი საქართველოდან ჩამოიყვანა. ოცნება არამხელს რამდენი მილიონი ლარი დაუჯდა კონტრაქციის დაფინანსება. კონტრაქციაზე ოცნების ახალგაზრდულ ფრთას ოლიგარქის მესამე ვაჟი ცოტნე ივანიშვილი მოუწყობდა.
გამჭირვალობა ხომ იქნება და აი ეს არასამთავრობო, მაგრამ აინტერესებს რა შეღებულობენ პულს. ზამნილი საქართველოს საზოგადოებისთვის, როგორც ჩვენ უნდა აღვიქვათ, ეს არის ის, რომ ერთი ქართული ოცნება იძულებულია, რომ გამოიყენოს რეზერვი. გამოიყენოს ყველა ძალა, რომელიც ახამდე შენახული ქონდა. მათ შორის ისეთი, მე ვიტყოდი, საეჭო, სახელგატეხილი და სასაცილო რამ, როგორიც არის მთავრობის მიერ მიტინგის მოწყობა. ეხლა საქართველოს ისტორიაში, როცა მთავრობა აწყობს მიტინგს, ყოველთვის მიუთითებს მის სისუსტეს. ანუ მიუთითებს იმაზე, რომ ის თავის ძალებში დარწმუნებული არ არის. პრინციპულად და თავდადებით ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით, პირადად მე განვაგრძობ ბრძოლას საქართველოს, ჩვენი სამშობლოს სუვერენიტეტის სრულად აღსადგენად. კონტრაქცია იმით იყო გამორჩეული, რომ წინა წლებისგან განსხვავებით ივანიშვილს არანაირი რეალური დაპირება არ გაუწია, გარდა პოლიტიკური რეპრესიების დაწყებისა. მესამე სექტორის და კრიტიკული მედიის აკრძალვის შემდეგ 2030 წელს ევროკავშირში გაწევრიანების დაპირებას ანალიტიკოსები ლოგიკურ ახსნას ვერ უძებნიან. იყო პირველი ეს შემთხვევა, როცა მას არანაირი დაპირება არ გაუწია, გარდა იმისა, ვისი დაპირებაც გასცა 2012 წელს, რომ ნაცმოძრაობას დაამარცხებდა. უბრალოდ გუშინ თქვა, რომ ნაცმოძრაობა არის ყველა, ვინც მისაზრს არ ეთანხმება და წინა შემთხვევისგან განსხვავებით ახლა ყველას დაიჭერს. აი, ეგ იყო რეალურად ერთი დაპირება, რომელიც გასცა, ხო? ამიტომ იყო ეს გამოსვლა ძალიან მნიშვნელოვანი, მოხდა სრული ილუსტრაცია რა, ამიტომ კი ვინმე საიმე ეს შეკითხვა ქონდა. ქონდა მის მედი, რომ ბიძნაივანიშვილი ახლა მაინც შეცვლიდა რაღაცას პროფესორისკენ, რეალურად დაპირებაც კი ვერ მიიღეს ამის. აქამდე დაპირებას მაინც იძლეოდა რა. ძალოფლების შესანარჩუნებლად რაც გამოადგება ყველაფერს გამოიყენებს. აი ეგეთი გუშინდელი გამოსვლა იყო ამის საიცალსახან იმუში, ხო? ან დაიწყო ლაპარაკი ერთით, დაამთავრა მეორეთი და აი ამ შორის ახლა ლოგიკური აზრი რო გაან, ლოგიკური ჯაჭვი რო გააბა, შეუძლებელია ამის გაბმა რა. ან იმის თქმა, რომ ევროკავშირის მართავს ომის პარტია, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი ებრძვის და რომელმაც საქართველოს ჩაითრია ომში 2008 წელს და ახლაც იგივე ცდილობს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც 2020 წელს ევროკავშირში შევალთ. Ну, ари рагаца, არ ვიცი, ის იმკიცება უკვე, ძალიან რთულია იმის ახსნა, ის იმკიცება ეს, მაგრამ ფაქტია ხო, რომ ეგ თქვა. ვითხრა, რომ არის ომის პარტიაში არიან ნაცები, ეს ომის პარტია მართავს ევროკავშირს, ამიტომ ევროკავშირი ებრძვის ბიზნესს, მაგრამ ბიზნესი შეგვიყვანს ევროკავშირში 2030 წელს. აი, სად არის აქ ლოგიკა, ვინმე თუ იკითხავს, ну, არ არის ლოგიკა. ერთადერთი ლოგიკა არის იმაში, რომ ბიზნესი ცდილობს საკუთარ ძალოფლების გადარჩენას. შეშინებულია, ღიად უნდა ვთქვათ, რა. ბიძინა ივანიშვილს ეშინია იმისი, რომ რასაც ევროპარლამენტარების რეზოლუციებში, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებებში, ამერიკელი სენატორების განცხადებებში წერენ, ეს მხოლოდ აისბერგის თავია და აისბერგის ძირი გაცილებით უფრო მძიმეა და ამ ძირის ეშინია რეალურად მას, რომელიც დარწმუნებულია, რომ ისკენ მოემართება. მას ეშინია პერსონალური სანქციების, ეშინია იმისი, რომ მოსახლეობაში მის წინააღმდეგ განწყობის უფრო მეტად ფორმირებისთვის შესაძლოა დასავლეთმა ინსტრუმენტად გამოიყენოს ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების პროცესი. ივანიშვილი და ოცნება რუსული კანონის მიღებას ზედიზედ მეორედ ცდილობენ. 2023 წლის მარტში ამ კანონის შემოღებას მძლავრი საპროტესტო გამოსვლები და პოლიციასთან შეტაკებები მოჰყვა, რის შემდეგაც ოცნება იძულებული გახდა კანონი თავად ჩაეგდო და საჯაროდ პირობა დაედო, რომ მას აღარასოდეს მიუბრუნდებოდა. ერთი წლის თავზე ივანიშვილმა კიდევ ერთხელ მოატყუა ხალხი და სიტყვა გატეხა. ოლიგარქს იმედი აქვს, რომ ახლა უფრო მეტი ესკალაციით, შიდა დაპირისპირების გაღუვებით და ძალადობით სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგობას გატეხავს. ამ დრომდე არავინ დაშლა ოპოზიციონერი დეპუტატის ალექსანდრე ელისაშვილის ცემისთვის, რომელიც პოლიციელებმა სახელმწიფო კანცელარიის ეზოში შეათრიეს და ჯგუფურად სასტიკად გაუსწორდნენ. ხელისუფლებამ ელისაშვილს ასე გადაუხადა სამაგიერო პარლამენტში ოცნების უმრავლესობის ლიდერ მამუკა მდინარაძეზე თავდასხმისთვის. ვითარება ძალიან რთულია, მაგრამ ნატამალი ეჭვი არ მეპარება, აი პატარა ეჭვიც კი არ მეპარება, რომ ესენი ამ კანონს ვერ გაიტანენ. და საერთო ჯამში ქართულ ცნებას, რომელიც უკვე აშკარად და ღიად პრორუსული ხელისუფლება გაუშვებთ ხელისუფლებას. იმიტომ რომ ჩვენ ამას არ შევეგუებით, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული რაღაცები გველის, მიუხედავად იმისა, რომ ძიმე რაღაცები გველის, გამორიცხულია. ჩვენ არ შევეგუებით იმას, რომ მოსკოვიდან მოდიოდეს დირექტივები
და მოსკოვიდან მოსულ და კრემლიდან მოსულ დირექტივებს ჩვენი ხელისუფლება ასრულებდეს და ჩვენც ესე მორჩილად ამას ვისმენთ. ძირითადი იდეა ეს არის, რომ ძალაუფლება არასოდეს არ არის საკმარისი. დღეს იქნება არასამთავრობო ორგანიზაციები და სამოქალაქო საზოგადოება, ხვალ იქნება საშუალო ბიზნესი, ზეგ იქნება ინდმეწარმე და მე კიდევ ვინიც ის ვინ. ეს არის ფაქტიურად დასამარება თავისუფალი სიტყვის. ეს არის დასამარება თავისუფალი და მოკიდებული კრიტიკული აზრის და შესაბამისად დემოკრატიის იმ ხარისხის, იმ მცირე ხარისხისაც კი, რაც დღეს საქართველოში გვაქვს. მაგრამ იანუკოვიჩი ახსენა და ეგ მაგ ნიშანი იყო იმისა, რომ იანუკოვიჩის რო გახდეს იგი ამისთვის მზად არის რა. ანუ იცის რას ნიშნავს ეს პროცესი, რაღაც ახალი არ არის მისთვის და პრინციპში გააზრებული აქვს, რომ ხო, შეიძლება იანუკოვიჩის უკრაინა მივიღოთ რაღაც ეტაპზე საქართველოში. ივანიშვილმა მეორე დღეს უაჩვენა, რომ ყველაფერზე წამსვლელია და კონტრაქციის შემდეგ პარლამენტთან საპროტესტოდ გამოსული ახალგაზრდობა შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური დანიშნულების რაზმს და კრიმინალურ პოლიციას სასტიკად დაარბევინა. ნიღბიანი პოლიციელები მომიტინგეებს, მათ შორის ახალგაზრდა გოგონებს პირდაპირ სახეში ურტყავდნენ. გაიტაცეს და სასტიკად გაუსწორდნენ აქციის მონაწილეებს, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს, პარლამენტის დეპუტატ ლევან ხაბეიშვილს. სპეცრაზმელებმა კიდევ ერთხელ სრულიად უმიზეზოდ სცენეს დეპუტატ ალეკო ელისაშვილს, ასევე სასტიკად გაუსწორდნენ საქართველოს დიდ მეგობარს, ამერიკის მოქალაქეს იურისტ თედ ჯონას. მას პოლიციელებმა ცხვირი და კბილები ჩაუმტრიეს. საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა 30 აპრილსა და 1 მაისს მომხდარ ძალადობაზე მთელი პასუხისმგებლობა ბიძინა ივანიშვილს და ოცნებას დააკისრა.